ბავშვობიდან სულ ადამიანებს ხატავ და ზოგადად ადამიანი მაინტერესებს. არ აქვს მნიშვნელობა ვთქვათ, ვინ არის ეს ადამიანი, მაინტერესებს მისი განცდები. Და განცდები მინდა რომ სხვადასხვა გარემოშიც მოვათავსო. ანუ რას იზავს ადამიანი სხვადასხვა სიტუაციაში, სხვადასხვა გარემოებაში. ძალიან ხშირად ვუსმენ ხოლმე რაღაც ესეთ ისტორიებს, სადაც ადამიანი თითქოს ცხოვრობს ჩვეულებრივი ცხოვრებით და შემდეგ რაღაცა ხდება მის ცხოვრებაში და ის რაღაცას აკეთებს. Სულ სხვა მისითვისებები შეიძლება გამოავლინა. შეიძლება ამიტომაც ვანთავსებს სხვადასხვა გარემოში, თქვათ ხან ქუჩაში გავიყვან, ხან ქარხანაში ჩავსვავთ. თითქოს ვეძებ რომ აი აქ აბა რას იზავს. ანუ ამ ადამიანს სულ ლატრიალებ შეიძლება ასე ითქვას და ვეძებ რომ ვიპოვო მისი თითქოს მისი სინამდვილე ამოხსნა, რომელსაც ვიცი რომ რა თქმა უნდა ვერ ამოხსნია, ამოუხსნელია, მაგრამ მაინც მინდა გავიგო სად გადის რაღაცა მისი ზღვარი, ანუ რისი გაკეთება შეუძლია მას. სანამ დავიწყებ თქვა მუშაობას, ჭირდება რაღაც ინსპირაციები. ძირითადად აი ბოლო დროს ჩემი ინსპირაციები გახდა ფოტოგრაფია. ძველი ფოტოები, აი მე-19 საუკუნის ბოლო, მე-20 საუკუნის დასაწყისი და აი ამ ფოტოებს ვათვალიერებ ხოლმე. ოღონდ არ აქვს მნიშვნელობა ჩემთვის თქვათ მაინდამაინც მის ხატრულ ღირებულებას, უფრო მაინტერესებს ისტორიები, მაინტერესებს რაღაც ამბები, მაინტერესებს და თუ დავინახე იქ რაღაცა ჩემთვის ხელმოსაჭიდი ამბავია და უცბად რომელიღაცა ფოტო მოახდენს ჩემზე ზეგავლენას, რაღაცა მომეწონება მასში და აი ამ დროს ჩემს თავში იწყება რაღაცა ამბები. შემდეგ უკვე მომდის აი ამაზე თითქოს სცენებს ვდგავ, პერსონაჟს ქმნი, მას სრულიად ვუცვლი გარემოს, სხვა გარემოში ვათავსებ, სპონტანურად ვაკეთებ ამას და აი თითქოს მაინტერესებს მე რისი გამტარი ვარ, ანუ რა მივიღე და რას დავხატავ. ხშირად რაღაცა დამიხატავს და მე ასე ხელებს გავშლი და ვიტყვი რომ აი ღმერთო ჩემო ეს რა გამოვიდა ვთქვა, შეიძლება ვთქვა ესეთი რაღაცა, იმიტომ რომ იმ წუთში კი გავყევი იმ რაღაცას, მაგრამ ზუსტად რა გამოვა არ ვიცი, ამიტომ აი ეს პროცესი ჩემთვის არის საინტერესო. რაღაც ფერებს სიმბოლურად ვარჩევდი, ანუ თქვა ჩავიფიქრებდი რომ აი ეს რაღაცა იქნება წითელი და უცბად აღარ არის წითელი, აი თითქოს რაღაცა თვითონ მეუბნება რომ არა თქვა, ნუ ეს წითელი ფერი აღარ მინდა და უცბად მოდის, ნუ თქვა ისე ვიძახი მწვანე ფერი. ანუ აი ეს თითქოს ფერები თვითონვე ლაგდებოდა ერთმანეთთან. უფრო სიმბოლურად თავისთავად ვანიჭებდი ამ ფერებს რაღაცა საგნებს. არ ვიცი ეს რანაირად, მაგრამ აი ძალიან ბევრი ვიფიქრებ თუნდა ყავისფერ ფერზე. აი ყავისფერი ფერიდან მინდოდა ამომეღო რაღაცა მაქსიმუმი. შეიძლება ისეთი არა პოეტური ფერია ძალიან ყავისფერი, მაგრამ რატომღაც ჩემს აღქმაში ამ ფერმა შეიძინა ძალიან ბევრი ფერების ერთობლიობის სიმბოლო. მასთან ურთიერთობაში სხვა ფერებს ვიკვლევდი. მაინტერესებდა. მე მგონი ხელოვანი თავის თავს ეძებს. თავის თავს. ხა ალბათ მეც, ალბათ სხვაც. უფრო ეს არის თავის თავის ძიება, რომ აი რისი გამტარი ხარ შენ და თუ ეს იქნება საინტერესო, ვთქვათ, სხვა ადამიანებისთვის, რა თქმა უნდა ძალიან სასიამოვნოა, მაგრამ თუ არ იქნება, რა თქმა უნდა დაიკარგება ეს ხელოვნება და იქნება სხვა. ამიტომ მაინც მგონია, რომ ნუ ხელოვან არტისტმა ის უნდა გააკეთოს, რაც თვითონ უნდა რომ გააკეთოს. და ალბათ ის იქნება ნამდვილი. მართალი უნდა იყოს ადამიანი, როცა რაღაცას ქმნის, თავის ქმნილებასთან. არც იმისი არ უნდა ეშინოდეს, რომ თქვათ, აი ავიღე ხა რაღაცას ვაკეთებ და ვაიმე რო არ გამოვიდეს და ნუ გამოვიდეს. უკვე იმდენი რაღაცა არის გაკეთებული, იმდენი და იმ ხელამ არაგი არსებობს, რომ ნუ თქვათ შენ რაღაცა რო ვერ გააკეთო, ნუ რა მოხდება ამით? არც არაფერი ხო, სწორი. ამიტომ ეს ექსპერიმენტი თუ განიჭებს შენ სიამოვნებას და სიხარულს გვრის, რატომ არ უნდა გააკეთო? ნუ ბოლოს და ბოლოს არ გამოვა და ეგ იქნება რა. მეტი არაფერი.